They are Geographer Diary friends. I want to tell you a story of the country where I have spent 2 weeks. Western African country of Nigeria is the largest nation of Africa, with more than 200 million people. There are lots of details amazed me in this country, and the perspective was completely different than I could imagine. For example, in the city of Abuja, the commercial buses are completely prohibited. The most common transport in Abuja is local taxi named Keke, or motorcycles, or normal taxis. With Keke. Okay, yes, a Keke. Yeah, I came to the town by Keke. This was interesting experience. What time you go bring us? Any keke. You want the keke experience? Ძალიან ტრადიციულია. ინდუეთიდან ყავთ შემოყვანილი, ძალიან ბევრი დადის. აქ ქვია კეკე. Ახალი მგზავრები შემოგვემატნენ. ჩვენ საზოგადოებრივი ტრანსპორტის ფუნქცია აქვს. კერძო ტაქსი არ არის. ყველაფერი განსხვავებულია. Ამ პატარა ტრანსპორტის სტილის კი, რადგან საზოგადოებრივი ტრანსპორტის ფუნქციას ასრულებს და არა კერძოს. როგორც ასეთი ტაქსი ვერ დაიქირავებ, შეიძლება გამვლელმა ხელი გაუქნიოს და ამ პატარა ტრანსპორტზე შემოახდეს ახლა მხედვართ 4 მგზავრი. ძალიან პოპულარულია. ზაზე ხშირად შეხვდებით შემცვარ სიმინდებს. ქალაქის ცენტრისკენ მივიწევ ახლა. ჩვენ გარეუბანში ვართ დაბინავებული. გეოგრაფის დღიური მოგესალმებათ ნიგერიის დედაქალაქ აბუჯადან. ჩავიდნენ მგზავრები. იაფიჭდება ეს მგზავრობა. ალბათ 1000-ზე ნაკლებს გადაიხდის. 1000 მისა 2 ადამიანისთვის. გეტყვით 1000 რამდენია. კიდე ხურდას უბრუნებს მწყოლი. სავარაუდოდ 200-იან 300-ი გადაიხადეს. რაც არის 1 დოლარის ეკვივალენტიც კი არა. ძალიან უკეთ სტუმრების დანახვა და უხარიათ, რადგან პრაქტიკულად უცხოელი, უფრო სწორად სხვა კონტინენტიდან ჩამოსული აქ არავინ არ მინახავს. მარტო ჩვენ ვართ 2 ქართველი.
მე და დიდებული ენტერპრენერი სანდრო ლილუაშვილი ტენედან. ჰორიზონტზე ხედავთ ბლოკის ცეხს. ავეჯი, სამშენებლო მასალები, ყველაფერი ძალიან აქტიურად არის გამოფენილი. ვაჭრობა განვითარებულია, რადგან აფრიკის ყველაზე დიდი მარკეტია, უფრო სწორად ბაზარია. ნიგერია 200 მილიონზე მეტი ადამიანი ცხოვრობს, ასე რომ რამის ხიდვა გაყიდო არ ძალიან აქტიურად მიმდინარეობს. ეს თავზე დადებული აქტიურ ადგილზე გამოვედით. სკოლის მოსწავლეებს ყველას აცვიათ უნიფორმა. ეს ძალიან საინტერესოა, დადებითია. იასამნისფერი უნიფორმიანი ბავშვები მოდიან აქ და ძალიან უხდებათ. განათლების სისტემა არის ძირითადად კერძო სკოლებში სწავლობენ, რადგან ხარისხი მაღალია და კერძო სკოლებს რაღაც სტანდარტი აქვს განათლების კუთხით. ერთ-ერთი სკოლის მოსწავლეებს ხედავთ ახლა ჩვენ იასამნისფერ ფერებში გამოწყობილებს, სადღაც აბუჯას ერთ-ერთ ნაწილში, რომ ვიღებ შესაძლოა გადაღების გამო ვიმე გამიბრაზდეს, იმიტომ რომ არც თუ ისე მიჩვეულები არიან აქ ტურისტებს და გადაღებას, მაგრამ ცოტა უნდა გავრისკო, რადგან მინდა კარგი კადრები და კარგი მოგონებებიც. ნიგერია მეორე ქვეყანაა, სადაც გადაღების გამო გამომეკიდნენ ეგვიპტის შემდეგ სხვათა შორის. თუმცა როგორც ხედავთ, კვლავ აქ ვარ. როგორი მოხერხებული უნდა იყო, რომ აფრიკელ სირბილში გაასწრო. სხვაგვარად აქ ვერ იმოგზაურებ, თუ მოხერხებული არ ხარ. ალბათ 35 გრადუსია, ძალიან არცხელა. მე და პრეზიდენტი ვიქტორი მივდივართ ახლა ელჩ კიმოთისთან შესახვედრად. გზა თუ გადავკვეთეთ და გადავრჩით, აუცილებლად შევხვდებით. შენელება უცხო ხილია აქ და გზის დათმობა, მაგას არ ველით. მე მგონი გადავრჩებით. ახლა გამომადგება ქართული გზის გადაჭრის უნარები. უკან გახედვის გარეშე რომ უნდა გაიქცე. თუმცა აქ სხვა დონეზე დგას უფრო ეგამბავი, უფრო რთულია. ჩვენ ბევრად წინ ვართ საგზაო წესების დაცვის კუთხით. Let's go there. გადავრჩით, გადმოვჭერით გზა. ესეც ერთი გამოცდილებაა. ორმა მანქანამ გაჩიანელა. ასე რომ გაგვიმართლა.
ყველაზე პოპულარული მანქანა გოლფი. Volkswagen-ი, როგორც ხედავთ, რამდენი იყო 1 2 3 4 5 6. 6-მა გოლფმა ერთად ჩაიარა. ეს ეს ქუჩის გამოცდილება, ქუჩაში გასეირნების. რომელიც მაკდა აქამდე, არ ვიყავი ქუჩაში გამოსული, ასე სასეირნოთ, რადგან პროგრამა ძალიან დატვირთულია და ძირითადად შეხვედრებზე დავდივართ. Yes, let's get water. And I want some souvenirs as well. Abuja, დაახლოებით 6 მილიონი ადამიანი ცხოვრობს ამ ქალაქში. ნიგერიის ახალი დედაქალაქი, ლაგოსიდან გადმოტანილი. The biggest attraction in any country is its people. So in Nigeria, most beautiful what I have seen is its youth. Very motivated, very educated, and very progressive. Another great experience was when we visited Agbari Gware tribe. This was something really, really cool experience. It was real African tribal experience. This is ნამდვილი აფრიკა. აუცილებლად ნახეთ ჩვენი ვოლგა აფრიკაში. Let me guide you there. Kanje keno yi mama obonye kamune kunu adazenu anocha eba fakamune შევხედოთ აბა როგორი სიტუაცია იქნება. შეფი აქ არის ძირითად ფორმაში. This is the chief. This is northern part of the country, you know. Yeah, that? Yeah. This is chief's palace. This is the chief's palace. Are you not this? შეფის სასახლეს გადავიღეთ. Guares Tomis შეფის სასახლე. ფოტოსესიაც მოვაწყეთ. Yes.
right? Yes, that was. Musika interesting, yeah. Chance. So are you ready to dance? Ramtavi da gazapuli maqs gadatanili iseti tetri var ro. Ashkarat ukrit. Italian melodiuri musika is. My name is Apostel Moses. Hey, nice to meet you. Training Mastins Levy. Training the President Victory. Elchi Timothy. Samkelisi ve Samkhet Afrikidan. Ორი ქართველი და ერთი სამხრეთ აფრიკელი მიმყოფებით გუარეს ტომის წვეულებაზე. Let's see. ნახოთ, როგორი ხალხია გუარეს ხალხი. ადგილობრივები სანამ აბუჯა აშენდებოდა, ესენი ცხოვრობდნენ აქ. სასაულია ნახეთ ჩვენი მიღება. ძალიან საინტერესოა. სასაული მოგვიწეს. ტრადიციული ცეკვა. აი, ეს არის აფრიკა და ეს არის აფრიკული გამოცდილება. დიდი მადლობა ჩვენს მასპინძლებს, ნიგერიის პარლამენტს, რომელმაც ეს ყველაფერი დააორგანიზა ჩვენთვის. ძალიან საინტერესო ტომია. აფრიკელის თუმარით შეუერთდა ადგილობრივ ტომს ცეკვაში. Thank you.
ჩვენგანაც. დიდი ზეიმიან ამდვილად ძალიან უხარიათ. After this beautiful tribal experience, I want to share another interesting and really, really different experience I had in Nigeria. Don't be surprised if you will see something very different than you have seen before. Nigerian churches are not like in Europe, Americas. They are very, very different. And you will see how they look like and what's happening there. Grace will work in my family. Let grace will work in my career, business, ministry. Let the grace work for me. Let the grace work for me, Heavenly Father. Let the grace work for me, Lord. The spirit of grace rests on me today. Rests on me today. In Jesus' precious name, we now pray. Say, Father, before this week is over, I connect with grace. And even beautiful music.
It is beautiful, isn't it? All of us got some friend who is the best speaker in the front of the hundreds. But the most amazing thing about Nigerians is that all of them I met, all of them I listened, they are great speakers. This was always great to listen to them. This was very inspirational and very interesting. This was Geographer Diary from Niger. Visit this country. This will be very important for this country's development. See you next time.